სოფელ ბოლნისში სომეხი მწერლის, პედაგოგის და საზოგადო მოღვაწის ღაზაროს აღაიანის დაბადებიდან 176 წლის იუბილე წელს 13 მაისს აღინიშნა. ღონისძიება ტრადიციულად მისსავე სახელობის სახლ-მუზეუმის ეზოში გაიმართა. წერლის მშობლიურ სოფელს დელეგაციები ესტუმრნენ თბილისიდან, ჯავახეთსა და ერევნიდან. ადგილზე შეკრებილი იყვნენ მწერლები, პედაგოგები, საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენლები და ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად ეზოში აღმართული ძეგლი ყვავილებით შეამკეს, პატივი მიაგეს გარდაცვლილის ხსოვნას. Რის შემდეგაც გაიხსენეს აღაიანის ცხოვრება და შემოქმედება, ისაუბრეს მის ღვაწლზე. დამსწრე საზოგადოებას სიტყვით მიმართა გამგებლის პირველმა მოადგილემ დავით შერაზადიშვილმა და მიულოცათ ღაზაროს აღაიანის იუბილე. წაუშველია ის კვალი, რომელიც მან დატოვა სომხური მოსახლეობის განვითარების საქმეში. ბოლნისის მუნიციპალიტეტიც უერთდება დღევანდელ ღონისძიებას და აი ამ გამოხატულებით აღნიშნავთ ყოველივე ამას. ახლა ერთი წამით წარმოვიდგინოთ ჩვენ სინამდვილეში ჩვენთვის ვინ ბრძანდებოდა იაკობ გოგებაშვილი. ასეთი კაცი ბრძანდებოდა ღაზაროს აღაიანი, რომელიც აი ამ კურთხეულ მიწაზე საქართველოში დაიბადა. მთავარი არის სწორედ ის, რომ წინაპრებს მივაგოთ მისაგებელი და ყოველთვის გვახსოვდეს ვინ იყვნენ ისინი და ცეთ პატივი. სტუმრებმა დაათვალიერეს პედაგოგისა და საზოგადო მოღვაწის სახლ-მუზეუმი და ბიბლიოთეკა, რომელიც 50 წელზე მეტია მოქმედია. სოფლისათვის ღაზაროს აღაიანის იუბილე ტრადიციული დღესასწაული აღაიანობაა, რასაც განსაკუთრებული ზეიმით აღნიშნავენ. ყოველ სოფელს თავის დღესასწაული, მაგრამ ეს არის კულტურის ფუძემდებელი. ეს რომ დაიკარგოს, ესე იგი ჩვენი კულტურაც დაიკარგება. განამარტოს საერთოდ ჩვენი, საერთოდ ქართული, ხუნღურის, რუსულის და რა ვიცი, საერთოდ ეს ჩვენ არ შევინარჩუნოთ, ესე ახალგაზრდობას თუ არ გავიტანოთ ეს ესაფეტა, მაშინ დაღუპულია ჩვენი კულტურა. ყოველს წელსაც აღნიშნავ ისეთი წერალი, წერალია ბავშვების ისა, როგორც ბავშვების წერალი ის ესეთია, კაცი ეს კაცი. ღაზაროს აღაიანი დაიბადა 1940 წლის 16 აპრილს ბოლნისის რაიონის სოფელ ბოლნისში. ისწავლობდა თბილისში ნერსენის სემინარიაში. 1867 წლიდან ეწეოდა პედაგოგიურ და ლიტერატურულ მოღვაწეობას საქართველოსა და სომხეთში. ავტორია ლირიკული ლექსების, პოემების, საბავშვო ზღაპრების და სხვადასხვა ნაწარმოებების. იბრძოდა განათლების დემოკრატიზაციისათვის. იცავდა აღზრდის ხალხურობის პრინციპს. ავტორია სომხური ენის სახელმძღვანელოების და პედაგოგიური სტატიების. მისი იუბილე მშობლიურ სოფელში უკვე 20 წელზე მეტია, ყოველწლიურად აღინიშნება.